საქმიანზე დღეს ძალიან ბევრს საუბრობენ. უკანასკნელი მოვლენების ფონზე თქვენი საეკლესიო საქმიანობის, თქვენი ქადაგებების, თქვენი გამოსვლების განხილვა აქტუალური საკითხია. მოდი ჩვენ უფრო ადრიდან დავიწყოთ, თქვენი ბავშვობიდან. ის გზა გავიაროთ, რომელმაც პატარა ხიბულელი ბიჭი ეკლესიაში მიიყვანა. მამა გარდამეცვალა 4 წლის რო ვიყავი და მე ფიქრობ, რომ 40 წლის მომნათლეს, მაშინ მონათლო არ იყო მაინც მიღებული ფორმა და მაგრამ 40-ზე, ნუ რა ვინმე ვერ ეტყოდა, რა ხარ მამა გარდაეცვალა, შვილი შეიძლება და ვარ მონათლული ილორში, მაგრამ იმ ნათლობიდან მახსოვს მარტო პურის მანქანა რომ იყიდა ჩემმა ნათლიამ, კარგი ნათლია მყავდა აცხონოს ღმერთო და მაგრამ მღვდელი რაღაცა ესეთი არ მახსოვს. მერე მეც მაგ ბავშვობაში მამა ჩემის რჩეულები ვინც იყო, ვინც უნდა მოენათლა, ისინი იქიდან რამოდენიმე მე მომნათლე. ისინი დიდები იყვნენ და მე პატარა და ჩემი ნათლები მყავდა უკვე პატარაობიდან და ეს შეხება მქონდა ეკლესიასთან. სხვა შეხება არაფერი არ მქონია. არ ვიცოდი სხვა რა იყო ეკლესია საერთოდ და რა ხდებოდა და